მოკლედ მეღო მგონი კაი ვარჩი გამოგვივიდა. შეგვიფასეთ, შეგვიფასეთ. მაშინ ორზე გადავედი, ორი გადასვლა. შენთან ხო? ორზე თავიდან გადახარ. აი მაშინ ასე სულაც არ ვარ. მაშინ მეც ვარჯიშო. მე ხები არ ხო ერთად ასე ვიდი. ორი ამაზე დიდი აქვს. ვიგონი. მე თან გამიერო. სასტარგეთ გადავწერ შეცარ უკვე დამახსენე. მმ. ძალიან სტადიონი. მიდი შენ, აიმე. აა. ნუ ერთი არ ყოფს.
ნენო ზურავს აკეცებს. ოდინა, ოდია მოცეთ მეორე. მოცეთ სამი და და. Tanesa şecurudis mezbu şevkebi. Va ertiden çokeri tamaşında miliyedi şevkebi. ეს ვიდეო ვერა ეს ამუჭერი ლუკა. რატო ამუჭერი? Арзет магрет мекачива да. Кай мулица. Уэш нам магрет тат мекачи. Шансыдия вар гапс. Иди. Мидиру адана зор. Кес харсу бу, а? დამჩაგვრელი ის არის რა. მიდი. მიდი. ინა ხომ ეკაჩება. მიდი, აბა ის გამოდი. მაგიდეს ქუეშ თუ ეს რა გამოვა. აი. სამ. ბიჭო. ეს ხა, მე რა ვარ, უფრო მოკლე მეჩვენია. მიდი, რა სწორად.
ესიძინა ზედაზე. ა ზერბეთი ვარდი კაკ. აი მოიცავი. მე შეიძლება გიწავლიე ხო მით დაკაჩიში. შეიძლება შეუვალია მე. ამოიჭრე. ეხლა უკვე დამეგალა. გამეპირა ხელი.